იცოდით, რომ კონსტანტინოპოლის დაცემაში გადამწყვეტი როლი ერთი უცხოელი ინჟინრის გადადგმულმა ნაბიჯმა ითამაშა? ურბანი, უნგრელი არტილერიის სპეციალისტი, თავდაპირველად დახმარებას ბიზანტიის იმპერატორს კონსტანტინე მე-11-ს თავაზობდა, რაც ზარბაზნების დამზადებას გულისხმობდა, თუმცა იმპერიას ფული აღარ ჰქონდა ამისთვის. იმედგაცრუებულმა ინჟინერმა ოსმალთა ბანაკს მიაშურა და თავისი უნარები მეჰმედ მეორეს შესთავაზა. სულთანმა დაუყოვნებლივ მიიღო წინადადება და უზარმაზარი რესურსების გამოყო. ურბანმა ჩამოასხა გიგანტური ბომბარდი, რომელსაც ბაზილიკა ეწოდა. მისი გამორტყოცნილი ყუმბარა ქალაქის კედლებს აყვევდა. 3 თვე დასჭირდა მის დასამზადებლად და როცა გადამწყვეტი შეტევა დაიწყო, სწორედ ამ ქვემეხიდე ნასროლმა ლითონის ბირთვულმა კედელი დაანგრია და ასეულობით თურქი ჯარისკაცი ქალაქში შეიჭრა. ერთმა ზარბაზარმა შეცვალა ისტორია და იმპერიის დასასრულის სიმბოლოდ იქცა.